ევროპტიმისტები, რომელიც პარლამენტში არის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური, ყველაზე ნაყოფიერი პოლიტიკური ჯგუფი და ამას მედიაც დაადასტურებს. მხოლოდ ამ ერთ წელიწადში 25 გამოპროექტი გვაქვს შეტანილი და მომავალ პარლამენტს და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს იქნება კოალიციური ხელისუფლების შექმნილი პარლამენტი. და ხდება ისეთი დოკუმენტები, რომელზედაც დროის დაკარგვა არ მოუწევთ და ბევრ რამეში გამოადგება, მათ შორის ეკონომიკური კუთხით. ამ პარლამენტის უფლებამოსილების ბოლომდე, რა თქმა უნდა, ევროპტიმისტები დარჩება ჩვეულებრივად პარლამენტში. ხატიას გადაწყვეტილების შესახებ მე გავიგე წინა დღეს და როგორც თავად აცხადებს ეს გადაწყვეტილება, მან მიიღო სულ 2-2 დღის წინ და ახსნა მისი მოტივები. მე პატივსცემ მის გადაწყვეტილებას და რაც შეეხება ჩემს ასე ვთქვათ სამომავლო პოლიტიკურ გეგმებს, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ. კონსულტაციები რა ეტაპზეა? მე არ მინდა დეტალებზე საუბარი, ჩვენ ვიცით, რომ უკვე გამოიკვეთა 4 პოლიტიკური ცენტრი და ასე გადის არჩევნებზე ოპოზიცია. ეს არის კარგი, მაგრამ შეიძლება ყოფილიყო უკეთესი. უკეთესოდესაც ვამბობ, მცირეოდენი შანსები, თუმცა ერთი თვეა და 26 თვეებში უკვე პარტიებმა სიები უნდა წარადგინონ და ეგ ყველაფერი მთავრდება. ამ ერთი თვის განმავლობაში არ ამგონია, რომ არსებითად აი ეს შეიცვალოს, თუმცა არსებობს კიდევ გაფართოების შანსი. ვინაიდან მაინც რისკია, 4 ოპოზიციურ პარტიას არასდროს არ გადაულახია ბარიერი გარდა ერთი შემთხვევისა, 5%-იანი ბარიერი და მაღალი ბარიერი ზუსტ გარდა ერთი შემთხვევისა, როდესაც ის არჩევნები ჩაიშალა და იმარჩენებს შევარდნაძის დროინდელ არჩევნებს ვერ ჩავთვით რაიმე ასე ვთქვათ საზომად დანარჩენი. ყველა შემთხვევაში 2-3 ოპოზიციურ პარტია გადადიოდა და უმეტესად 2+1 მართველი პარტია. რისკები არის, მაგრამ აი თქვენ Facebook პოსტში ბატონობან უკაცრავად გაგაცყვეტინებთ, რამდენიმე დღის წინ დაწერეთ, რომ 4 პოლიტიკური ცენტრი აქედან ერთ-ერთს აქვს პრობლემა ბარიერის გადადახვის. ერთეც ექნება. რომელ პარტიაზე საუბრობთ? არ ვიცი, ვერ გეტყვით, მაგრამ ბუნებრივია. ეს თორე ეს მაგათად გახარიას კონცერტში. მე არ მელიმე დავასახელო, მაგრამ არსებობს რისკი, რომ 4-დან 1 დარჩას გარეთ. თუ 4-დან 1 დარჩა გარეთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ხელშეკრულება რჩება. და ფაქტობრივად ქართულოს ემის ეს დანაშაულებრივი რეჟიმი კვლავ გააგრძელებს მართველობას. მაგრამ ეხლა უკვე ამ შეგონება იმისა, რომ მოდი ეხლა კიდევ უფრო გამსხვილდე ცოტა ზედმეტია, დღეს გამსხვილების რესურსი აქ მხოლოდ ლელოს ინიციატივას, ოღონდ ლელოზე არ არის დამოკიდებული მეორე მხარე რა შეტყვის. ლელოს აქ გამოცდილება, მათ შორის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს შორის ნიკამელია იყო ქალაქის მერად დასახელებული ერთ ფლანგთან თანამშრომლობისა და ასევე გამოცდილება და ნორმალური ურთიერთობა. აქეთ დაძაბული ურთიერთობა გახარიას პარტიასთან, მეორე ასე ვთქვათ, პირადი თუ არაპირადი თუ სხვა სახის პრობლემების გამო, მაგრამ კონცეპტუალურად ისინი ამბობენ, რომ ჩვენ ვართ არანაცური, ასე ვთქვათ. მაინც როგორ ფიქრობთ, მათი კავშირი, ისინი აღარ გადაიკვეთებიან ერთმანეთთან? როგორ ფიქრობთ? ორი მხარეზეა დამოკიდებული და ალბათ ეს 4 პოლიტიკური ცენტრი გავა არჩევნებში. კარგი რა არის? და მე ამ 4 ვიზახი სადღაც ერთ-ერთში ალბათ მოვიაზრებ ჩემ დავსტავს და ბუნებრივია, რომ არ უნდა დარჩეს დღეს საქართველოში არც ერთი პოლიტიკური პატარა პარტია, ეკნება 1%-იანი ნახევარი, 0.25-იანი, 0.25%-იანი, 10 პარტია 2.25%-ია. ხომ, ანუ ეს ყველაფერი ჯამდება, არ უნდა დარჩეს არც ერთი დეპუტატი, მოქმედი ასე ვთქვათ, ცოცხალი დეპუტატი, თუნდაც და ნახევარია და სხვები, რომლებიც საპარლამენტო ცხოვრების კარგი გამოცდილებაც მიიღეს და კარგადაც მუშაობდნენ, ისევე როგორც ისეთი ადამიანები, რომლებიც პოლიტიკურად ძალიან მნიშვნელოვნები არიან, სადღაც რომელიღაც ასე ვთქვათ პოლიტიკური ფრთა უნდა გააძლიეროს. რაც შეეხება კარგი რა არის? კარგი არის ის, რომ ამ 4 პოლიტიკურმა ცენტრმა შეისრუტა პოლიტიკური სპექტრი. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ კიდევ არ არის დარჩენილი პოლიტიკური ძალები, რომლებიც სადღაც ამ 4-ში ასე ვთქვათ იპოვიან თავიან თავს, ან ადამიანები ისე ვიმეორებ, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციები თუ სამოქალაქო სექტორის ის ნაწილი, რომელიც პოლიტიკურად გამოჩნდა განსაკუთრებით აი ამ პოლიტიკური აქციების დროს. ამიტომ ამ მიმართულებით ეს პროცესი მიდის კარგად და ამთავრებ, მხოლოდ ერთი ან ორი პარტია დარჩა ისეთი, რომელსაც
1%-იანი რეიტინგი აქვს, თან 1%-ზე მეტი ან ცოტა ნაკლები და 1% კნინობითი ფორმით არ მოიხსენიებ, ეს არის უზარმაზარი ამ პოლიტიკური ასე ვთქვათ პოლარიზაციის ფონში, როდესაც აქეთ ასე ვთქვათ ერთი ასე ვთქვათ ქართულოსება მიდის თავისი სატელიტებით ხალხი ძალა თუ რაღა ამ რუსული პარტია რომ არის და მეორეს მხრივ ოპოზიციის 4 დიდი ასე ვთქვათ გაერთიანება 1%-იანი 1 ან 2 პარტიის სადღაც გარეთ დარჩენა არსებითად ვითარებას არ შეცვლის. დანარჩენები უკვე არიან კონცენტრირებული ამ 4 პოლიტიკური ცენტრის მიერ. 1% თუ არ ავსებით დაახლოებით 20000 ხმა. ძალიან ბევრია. ისევე როგორც 5% 100000. ბატონო, თქვენ ხატია დეკანოვიძესთან თუ ქონდათ კომუნიკაცია აი შემდგომი მოლაპარაკებების კუთხით ამიმართულებით, თუ ქონდათ მასთან კომუნიკაცია? ხატიასთან ყოველ დღე მაქ შეხვედრები, დღესაც ვილაპარაკეთ და საუბრობთ, გარდა იმისა რომ ვართ კოლეგები, მეგობრები. მისი სურვილია თქვენ ერთიანობაში იყოთ. ის წევრები და ასე შემდეგ, მაგრამ მისი სურვილი არის თქვენ ერთიანობაში იყოთ. ჩვენი ასე ვთქვათ პირადი საუბარი პირადა და დარჩება გადაწყვეტილება საღაც მომენტში თქვენ გაიგებთ. გადაწყვეტილება რომ მივიღო რაღაც ისეთი, მაშინ არსებითად უნდა შეიცვალოს პოლიტიკური ლანდშაფტი და რა თქმა უნდა გარემოება არსებითად შეცვლილია. თუნდაც იმ წელწად ნახევართან შედარებით რუსამი ნაციონალური მოძრაობა დაავტოვე, ვინაიდან დღეს პირდაპირ ღალატის გზას ადგას ქართული ოცნება და გუშინწინდელი განცხადება და გუშინწინდელი ეს არის საკონცერტო ცვლილებების კონტექსტში, რომ აფხაზეთს რაღაც სტატუსი მიანიჭებენ და ალბათ რაღაც უკრაინა მეთქი ლუკაშენკოს ბელორუსისა და რუსეთის ერთობლივ და მეოთხე პუნქტი დატოვეს ღიად აქ გაჩნდა ვერსიები, ვარაუდები, რომ აი თუკი საკონსტიტუციო უმრავლესობას მოიპოვებენ საცოლა 78-ე მუხს, რომელიც გულისხმობს საქართველოს ინტეგრაციას ევროატლანტიკურ სტრუქტურებში, შესაძლოა სარტყე დაემუქროს და ამის შესახებ ჩვენ ვნახეთ პროპაგანდისტული იმედის თემწვანელის ირაკლი როხაძის განცხადება. არ თქვას ნატოზე, საქართველოს უარ თქვას ევროკავშირის საქართველოს უარ თქვას აფხაზეთზე, აფხაზეთს მიანიჭოს დამოუკიდებელი სახელმწიფო სტატუსი და შემდეგ კონფედერაციის ან საერთო სახელმწიფოს ასე ვთქვათ კუთქვეშ, ასევე არაკონსტიტუციურად გამოცხადება მთელი ოპოზიციის. თუ წინათ ამბობდნენ ნაციონალური მოძრაობა უნდა დაიხოროს და მე კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა დღეს მთელს ოპოზიციაზეა საუბარი და კიდევ რაღაცა ისეთი ნაღმებია ჩადებული, ტრადიციული ღირებულებები და რაღაც სიზულელებია ნახსენები. არც ის არის გამორიცხული, თქო, ანუ აი მარჩენი მართმადებელი საბერძნეთში სახელმწიფო რელიგია, ხმლებს ბიუჯეტი აფინანსებს. მოდი ახლა გამოვაცხადოთ, ბევრ სიზულელეს უნდა ველოდოთ და მე ვამბობ, რომ ფონი ძალიან ასე ვთქვათ შეიცვალა, მაგრამ მეორე მხრივ იგივე ნაციონალურ მოძრაობაში შეიცვალა კი ის ასე ვთქვათ პრობლემები, რის გამოც მე ისდავტოვე, ამ წელწად ნახევარში შეიცვალა თუ არა. და რაც ყველაზე მთავარი და ერთ-ერთი პრობლემურია ამ პარტიისათვის, გადაწყვეტილების მექანიზმი შეიცვალა. არის ასე ვთქვათ დღეს განსხვავება იმას შორის, რაც იყო მაშინ. ანუ ბევრი კითხვა მაქვს მე ჩემ თავთანაც, ასევე შეიძლება იმ ასე ვთქვათ პოლიტიკურ ჯგუფებთან, სადაც შესაძლებელია რომ მე მოვიაზრდე საკუთარ თავს და შევთავაზო ჩემი დახმარება მათ შორის ეკონომიკური პროგრამების შექმნისათვის და სხვა კუთხით. ბატონო, მან აი საზოგადოების დიდ ნაწილს რაღაც კონკრეტულ ჯგუფსაც მათ შორის აქვს კითხვები კონკრეტულ პოლიტიკოსებთან მათ გადაწყვეტილებებთან მიმართ ებაში, თუმცა ისინი ხსნიან იმით, რომ ახლა ჩვენ დგავართ ეგზისტენციალური პრობლემის წინაშე, რომ ერთიანობას ალტერნატივა არ აქვს და წარსულში წენები უნდა დავივიწყოთ ახლა და ერთიანობას რომ ალტერნატივა არ აქვს, ეს ყველამ უნდა გაიაზროს. აი ეს განცხადება, ეს რიტორიკა მათ შორის საზოგადოებისთვის რამდენად არის, თქვათ, მისაღები თქვენი შეფასებით, ამას როგორ გაიგებს საზოგადოება? არჩევნებამდე ორი თვე დარჩა და ამიტომ წინასაარჩევნო ოპოზიციურ ფლანგზე და თავდასხმა აზიანებს მთელს ოპოზიციას. მიუხედავად იმისა, რომ შესაძლებელია რაღაც მომენტში ეს პრეტენზიები იყოს სამართლიანი, მაგრამ დღეს სამართლიანო სამართლობის ან თუნდაც იგივე პიროვნული თავდასხმების დრო არ არის. ის რაც ასუსტებს ოპოზიციას, ესეთი თემები უნდა იყოს გადაწეული მეორე და მეათე პლანზე. დღეს აქცენტი უნდა გაკეთდეს იმაზე, რაც გვაერთიანებს და რაც ოპოზიციას როგორც ასე ვთქვათ კოლექტიურ წარმონაქმნს გააძლიერებს. არ არსებობს ოპოზიცია კონკურენციის გარეშე. ყველას თავის ინტერესი აქვს
პოლიტიკური ინტერესი, თუნდაც პიროვნული თუ კერძო ინტერესი, პოლიტიკა არ არსებობს კერძო ინტერესის გარეშე და ყველა ხანდახან ამბობენ ხოლმე იმას იქ სიაში ყოფნა უნდა, ამას უნდა, ამაში უნდა სია რაც ნიშნავს, სია ნიშნავს პარლამენტში ადგილს, რომელიც შენ გაძლევს შენი პოლიტიკური იდეების განხორციელების ყველაზე დიდ ლეგიტიმაციას და ხელისუფლების აღმასრულებელი ხელისუფლების ფორმების საშუალებას. ანუ არ არსებობს პოლიტიკა ინტერესების გარეშე, მაგრამ ეს ინტერესები ახლა უნდა გადავიდეს მეოთხე ასე ვთქვათ მეორე პლანზე, განსაკუთრებით კონკურენტულ ფაზაში შესული ოპოზიციის დროს. ოპოზიცია დღეს არის რბილ კონკურენტულ რეჟიმში, ასე ხედავთ. დიდი თავდასხმები არაა და არჩევნების სიახლოვესთანაც და ეს რბილდება და ეს კარგია, მაგრამ ამ ოპოზიციამ უნდა შექმნას კოალიციური ხელისუფლება. ისე არ უნდა გაფუშტეს საქმე, რომ კოალიციური ხელისუფლების ფორმების პროცესს ავნოს. გახარიათ რომ ეს ამაგელი აქ იყო ახლებიც, ლელოც, ნაციონალური მოძრაობაც, ამ 4-დან ერთის გარეშე ახალი კოალიციური ხელისუფლება ვერ შეიქმნება და ზოგიერთს თვალს მაქსობს და ამბობს რომ არა მე იმასთან არასდროს არ შევქმნი და არ როგორ თუ არ შევქმნი, მაშინ და ან იქ უნდა შექმნა ან ოპოზიციურ ფლანგზე, ან მაშინ ვიძინა ივანიშვილთან მოღალატეს პარტიასთან ერთად. ბუნებრივია, მე არ ამჯერა რომ დღეს ამ ოპოზიციური 4 პოლიტიკური ცენტრიდან ვინმე ვიძინა ივანიშვილის ქართულ ოცნებას წააშველებს, თუნდაც იმ ხმებს, რომელიც მას შეიძლება დაჭირდეს. ამიტომ ფინიშის სწორზე გავედით და ახლა არც პერსონალური და არც პოლიტიკური თავდასხმების დრო არ არის. კიდევ არსებობს შანსი გამსხვილებისა, თუმცა ისე ვიმეორებ, არსებითად ამ 4 ცენტრმა შეიწოვა და იმედია გახარიათ პარტიაც გვირდება რაღაც იურპრიზებს და იქნება ისინიც გაფართოვდნენ, იმიტომ რომ რისკი ყოველთვის არსებობს. და პირველ რიგში ვამბობ რომ უნდა ვნახოთ იქაც ყოფილი კოცების ასე ვთქვათ ფლანგზე თუ უამრავია ადამიანისა თუ პოლიტიკური პატარა ჯგუფების კონცენტრაცია ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დღეს ჩვენ უნდა უგულშემატკივროთ ყველას ამ 4-დან და ბუნებრივია ახლა უკვე ვიღაცას რომელიმეც მიმართველებით მეტი სიმპათიები ექნება და ეს გამოჩნდება და ამას შემთხვევაზეც ვამბობ.